ოქტომბრი შუა რიცხვებია, მაგრამ ჭორების მოყვარულთათვის ნამდვილი შობაა, რადგან დღეს იმურა არის ჩემი სტუმარი და უნდა მომიყვეს ჭორებს. და მოგიტანე კანტორული ჭორები. აბა, რა ჭორები გვაქვს? მოკლედ, პირველი რაც გავარდა ამ კვირაში, ერიქსენს უნდა წასვლა. ეს არ ახალია. მოიწმეთ. ერიქსენს იმის გამო უნდა წასვლა ვერტონგენი მაგის გოგოს. ეგ ვესტ ჰემის ფანებმა გააბაზრეს და ნამდვილეში არ არის ეგრე? მარა, იქ არ ყოფილიო ვერ გეტყვი, მაგრამ სავარაუდოდ არის. რატომ უნდა წასვლა ერიქსენს? მოტივაციის ამბავია, სიახლე უნდა. ამ ზაფხულსაც მიდიოდა, მაგრამ ნუ არ გაუშვის. სად უნდა წასვლა? მადრიდის რეალი, მაგრამ ეხა ნუ შენ გაგიხარდებოდა დიდი ალბათობით, მაგრამ ეხა ამ ეტაპზე ბაიერნი აქტიურობს ძალიან. და სად ბაიერნი და სად ერიქსენი ეს კითხვა რო დავსვა? ლოგიკური კითხვა, მაგრამ ბაიერნს გადახალისება უნდა. ცენტრში ფეხბურთელი აუცილებლად ჭირდება და პლუს ერიქსენი ისეთი ფეხბურთელია, ვის არ უნდა. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად მართალი ხარ მაგაში. შემდეგ ტრიალოთ ისე ტოტენჰემთან, იმიტომ რომ მან დიდი ამბებია, ყველა სასვლა უნდა აბსოლუტურად, თითქმის იშლება გუნდი. ნუ ვარაუდია რომ მიაღწიეს რა ბოლო ლეველზე ავიდნენ და всё, აღარ ვითარდები. ხო და პოჩიკა ეგრეა. ხო, რეალს პრობლემები აქვს, არ არის გამორიცხული ზიდანი წავიდეს და უყურებელ პოჩეტინოს. პოჩეტინოს თავისთან მიყავს თავისი ფეხბურთელი. პირველი ვინც იქნება, ალბათ ეს იქნება ჰარი კეინი. ვახ, იმიტომ რომ ფორვარდი ბენზემაც ნუ უკვე ასაკშია, იოვიჩი სად არის არ ვიცით და ალბათ ჭირდება ფორვარდი. შენ ამბობ რომ რეალში შეიძლება პოჩეტინო და ჰარი კეინი ვიხილო? გაგინათ და თვალები? თან გამინათ და თან ვერ გამინათ. აი, არ ვიცი სად რეალის არ პოჩეტინო, სადა გლისელი რეალში ერთი ყავდა თუ არ ვიცი, ოუენი ყავდა და იმისმენ ბექემი და გამართლებით ვერცერთმა ვერ გამართლა. ნახოთ. ხო, სარისკოა, მაგრამ რატომაც არა, კეინი ბომბარდირია. მილანს რა ჭირს? მილანს ხა კამერის წინ ვერ გეტყურებს, მაგრამ წაშინელებს. მანჩესტერს რა ჭირს? ის ჭირს მილანს. მივიდნენ მალდინი და ბობანი და ასე თქვა ჩაისვარეს რა. მწვრთელი მიიყვანეს, ფეხბურთელები არ მიიყვანეს. ზომინი ბობანზეა საუბარი. კი. სპორტული დირექტორია ბობანი და ტექნიკური დირექტორია მალდინი. და ჩააგდეს რა ტრანსფერები, 111 დღეში დაითხოვეს მწვრთელი, მოიყვანეს პიოლი. პიოლი პირველი ის თქვა რომ მე გავიზარდე ინტერის ოჯახში. დღე დაგავლოცნობდით ინტერზე, მაგრამ ნუ გავქრა სამსახურია და პიოლი აუთი, ეს არის ტვიტერზე ყველაზე პოპულარული. ვახ, ტაქტიკოსი ეგარ არის, მანაფერი ეგარ არის. კაი კაც, კაი თამადა ყოფილა. ო ტრადიციებში გამდილი. აი, სამ მაგარ ჭორი გვაქვს ესე, იქ სამ გუნდზე კაი ჭორი. კიდე ხო არ დაკრამ. აბა, რისკანტორა ვარ ხო ჭორები არ ქონდეს. მიულერი და ლივერპული. კაი. არის ეგეთი ამბო. ხო, რატომაც არა. მამენტ რატომაც არა. მიულერს ვეღარ ხვდება უკვე დიდი ხანია ბაიერნის ძირითადში და თვითონაც არა, წინააღმდეგი იანვარშივე შეიცვალოს კლუბი. არის უსავარაო. ხო, ეხლა რომ დავფიქრდი მომეწონა. მაი, ამან უნდა დასვა კითხვა რა უნდა ლივერპულში მიულერს. არა, მიულერი ისეთია, რომ ყველა გულს. მიულერს თოცა ხედავ, არასდროს არ ვფიქრობ რა ტექნიკა აქვს, რა სისწრაფე აქვს, რა დარტყმა აქვს. მიულერი არა, არის ცი რა დროს რას გააკეთებს და ლივერპულიც ეგეთი გუნდი არის რა დროს რას გიზამს, შესაბამისად. ზუსტად. მადლობა იმ. შეხვედრა. შეხვედრა.